კიდევ ერთხელ მოგესალმებით სიამოვნებით. აი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და დავბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად. დღეს ჩვენი სტუმარი ახალგაზრდა საკმაოდ ნიჭიერი და წარმატებული ხელოვანი მიმი აბინტრა კურტანიძე, რომელიც საქართველოში დაიბადა, ხოლო მერე მშობლებთან ერთად წავიდა ამერიკაში, საცხოვრებლად გადავიდა ოჯახი და შემდეგ მან ჩააბარა სკოლის დამთავრების შემდეგ LIM-ის უნივერსიტეტში, რამდენადაც მე მგონი სწორად გამოვხდი. LIM-ი, ხო, LIM-ის მოკლედ და ის ძალიან წარმატებულ კარიერას ეწევა ნიუ-იორკში და ამ თემასთან დაკავშირებით ახლა ჩვენ გავესაუბრებით მას. მოკლედ დილამშვიდობის მიმი. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და პირველ რიგში მოკლედ ძალიან გვინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა გაგიცნოთ ჩვენ და მოკლედ მოდი დავიწყოთ თავიდან, ხო, აქედან რომ წახვედი, მოკლედ დაამთავრე სკოლა და ჩააბარე ამ LIM-ის უნივერსიტეტში. რა უნივერსიტეტია და რა მოხსა თვითონ ამ უნივერსიტეტმა შენ, ანუ რა გზები გაგიხსნა შემდგომისთვის? LIM-ის კოლეჯი, ეს წოდებული, არის ესეთი კერძო კოლეჯი ნიუ-იორკში, რომელიც არის, ამ კოლეჯს აქვს ფოკუსი გაკეთებული მოდის ბიზნესზე. ანუ დიზაინ და ესეთი უფრო შემოქმედი არ შედის, ხო, ბიზნესის სფეროთი არის. აქ მე ვისწავლე ერთი წელი, ანუ ჩემი freshman year. და ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე ამ ერთ წელიწადში, იქიდან გამომდინარე, რომ ეს კოლეჯი თვითონ ძალიან დიდ შანსებს აძლევს სტუდენტებს, რომ თქვათ, კონდეს შეხება სხვადასხვა ბრენდებთან და ამასთანავე ეს ინტერნშიპები, ანუ პრაქტიკებზე იარო სხვადასხვა დიდ ბრენდებთან, რომლებიც საკმაოდ წარმატებულები არიან ამ მოდის სფეროში. ძალიან კარგი. ძალიან ესეთი სუყე კოლეჯია, რომელიც რაღაც ხრივ რეალურად გიხსნის იმ ძებს. კაი, რაღაც ნახატებს ხედავ აქ, რომელიც ძალიან ლამაზად მეჩვენება. ხო, ეს რა ნამუშევრებია? რამდენადაც ვიცი, რაღაცა ინსპირაციის წყარო კონკრეტული ადამიანები იყვნენ, ხო? და რომ მოგვიყვე ამასთან დაკავშირებით. დიახ, ეს ნამუშევრები არის რამოდენიმე ნამუშევარი ჩემი ეგზიბიციიდან, რომელიც გამართა, გაიხსნა საქართველოში 23 მაისს და ეს ორდღიანი ეგზიბიცია. ჩემი, ანუ მე საქართველოში ჩამოვედი 11 თვის წინ და ჩემი მიზანი იყო, რომ აქ ატმოსფეროში ყოფილიყავი განსაკუთრებით ჩემი თაობის ხალხის გარემოცვაში, ესე გასინჯოთ აქეთ გადმოვიტანე საბუთები კოლეჯში და მარტო ბიზნესის განხრით გადმოვედი, რომ ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური დაკვირვებები გამეკეთებინა ადამიანებზე, იმიტომ რომ ისეთ პატარა ასაკში ვიყავი აქედან რომ წავედი, არ მქონია შეხება ჩემი ასაკის ხალხთან და საერთოდ ქართულ საზოგადოებასთან. და აქედან გამომდინარე, ეს 11 თვე ამასთანავე მუშაობდი ამ ნახატებზე. ესე გასინჯოთ ბევრ ადამიანს, ვინც ჩემს გარშემო იყო, არც ეგონა რომ მე ქართული მესმოდა ბოლომდე, იმიტომ რომ ჩემი ქართული ბევრად დაიხვეწა ამ 11 თვეში. მაგრამ დასაწყისში ეს ჩემ პლუსად ვიხმარე, რომ ამ ეგზიბიციის შექმნაში დამხმარებოდა, იმიტომ რომ ალბათ თქვენ გეცოდნებათ, როცა ადამიანებს გონიათ, რომ თქვენ მათი არ გესმით, უფრო მათ ფსიქოლოგიაში ღრმად იყურებთ. და რამდენად განსხვავდებიან ამერიკელი და ქართველი ახალგაზრდები? რა დასკვნები გამოიტანე ამ დაკვირვებისას? ძალიან ბევრი რაღაცა საკმაოდ შესამჩნევია და ანუ ჩემ ნახატებში თვითონ ვიზუალი თვით ამხსნადია, თუ არ ვწდები, მაგრამ მე თვითონ ციტატებიც დავწერე, რადგან ამასთანავე ვაკვირდებოდი ხალხი, ვთქვათ, რომ მოდიოდა ჩემთან სახლში და ამ მუშაობის პროცესში ხედავდა ამ ნამუშევრებს. ძირითადად რეაქცია იყო რომ ვაიმე, რა ლამაზია, რა ლამაზი ფერებია და მე მინდოდა ის სიღრმე და ის ეს რომ ვთქვათ, რაც სიბრძნე ჩემ თავში ჩამოვაყალიბე ამ ჩემი 20 წლის ცხოვრების განმავლობაში გადმომეცა ხალხისთვის, ანუ ეს ღრმად ალბათ ახლა ვერ შევალ, მაგრამ ის ციტატები თვით ამხსნადია. აბინტრა შენი ფსევდონიმია, რატო აიღეს ფსევდონიმი? აბინტრა არის ლატინური სიტყვა, რომელიც ნიშნავს from within, ანუ შინაგანი სამყაროდან რომ მოგდის რაღაც. და ეს ჩემი ნახატები არის ჩემი შინაგანი სამყარო, ესე რომ ვთქვათ. და ერთ რამეს დავამატებ, ანუ ამასთანავე რომ მინდოდა მე ჩემი პირველი სოლო ეგზიბიცია გამეკეთებინა საქართველოში, ძალიან დიდი სურვილი ყოველთვის მაქვს, რომ დავეხმარო ხალხს, რაც შემიძლია. და ჯერ იმ ეტაპზე არ ვარ, რომ მე ჩემი ზურგით
გავაკეთე რაღაც, აქედან გამომდინარე დავიწყე ძიება რაღაც სხვადასხვა ფონდების საქართველოში. და მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი გამოფენიდან თქვენ მთლიანად გადაეცით საქველმოქმედო გამოფენაში, მთლიანად გადაეცით დიტოცინცაზის ფონდს. ლეიკემი დაბადებული ბავშვებისთვის. დიახ, დიტოცინცაზის სახელობის ფონდიზე გაჩერდა არჩევანი და ანუ ჩუმი აუქციონი იყო რამოდენიმე ნამუშევარზე. მაგრამ ძირითადი შემოსული თანხა იყო შენაწირიდან, რომელიც გადაეცა პირდაპირ ფონდის ანგარიშს. ძალიან კარგი. მოკლედ, მიმი, მე მაინტერესებს კიდე ერთი რაღაც ახლა. თავარი მიზეზი რა იყო საქართველოში დაბრუნების? მე როგორც ვიცი, იქ თქვენ მეგობრებთან საკმაოდ ცნობილ დიზაინერებთან, სათვალების დიზაინერები კოკო ენ პრიზი, რომელთანაც ჰქონდათ რაღაცა საერთო ინტერესების შეხება, საქმიანი და მაინც გადაწყვეტეთ, რომ დაბრუნებულიყავით სამშობლოში. აი რა იყო ამისი თავარი მიზეზი? ეს ნამუშევარი სხვათა შორის არის მიძღვნილი, ეს არის კოკო და ბრიზი, წარმოსახული ამ სურათში თავიანთ დიზაინის ათვალებით. ეს ადამიანები ჩემს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი პირები არიან დღემდე და მათმა ძალიან დიდი შთაგონება მომცეს მეგობრული ურთიერთობიდანაც გამომდინარე და მე მათთან ერთი წელი გავატარე და მათ კომპანიაში რაღაც წვლილი მიმიწვის. ეს ადამიანები არიან და მიზეზი რატომაც მიუძღვენი ეს ნამუშევარი და საერთოდ ამ გამოფენის ღრმა მიზეზი იყო, რომ მე მინდოდა რაც შეიძლებოდა დიდი რაოდენობით ჩემი თაობის ხალხი მოსულიყო და დაენახა და თვით ეს ციტატები წაეკითხა და მე მინდოდა კოკო და ბრიზი გამეცნო საქართველოსთვის, სადაც ისინი იმდენად ცნობილები არ არიან. და იმის დამიუხედავად, რომ ეს ადამიანები არიან დიზაინერები და არაჩვეულებრივ სათავეს ქმნიან, ძალიან შთამაგონებელი პირები არიან და ესენი ამერიკის მასშტაბით დადიან და სკოლებში სიტყვით გამოდიან ბავშვებთან და მათი მისია არის, რომ გადმოსცენ თაობას, რომ არ არის საჭირო ვთქვათ იყო ძალიან ესე რომ ვთქვათ პროფესიონალურად ჩარჩოში ჩამჯდარი და შეიძლება იყო განსხვავებული და იყო ძალიან წარმატებული ბიზნესვუმენი ან ბიზნესმენი. და აქედან გამომდინარე ეს იყო ერთ-ერთი ნამუშევარი და კიდე არის ორი ადამიანი, რომელსაც მიუძღვენი მე ნამუშევრები. აქედან ერთ შემდეგი არის კიდკარი, საქართველოში ალბათ არის ნაცობი მისი სიმღერები. მე მომეცა შანსი ცხოვრებაში, რომ ეს ადამიანი პერსონალურად გამშახვედრილავი და გამეცნო და აქედან გამომდინარე მე როგორც მხატვარი ადამიანის აურას რომ ვიგრძნობ, მე იმას ვადარებ თუ რამდენად მართალია იმასთან თუ რასაც ხედავ თქვათ ეკრანზე. და ეს ადამიანები არიან ძალიან ნამდვილები იმასთან თუ რასაც წარმოადგენენ. და კი მუსიკა არის მისი ცნობილი, მაგრამ მოუწოდებდი მე ქართველ თაობას, რომ თუნდაც კოკო და ბრიზი, თუნდაც კიდკარი და თუნდაც მესამე ადამიანი, რომელიც არის შან როსი, ეს არის ადამიანი, რომელიც იყო პირველი მოდელი, მამაკაცი მოდელი ალბინოსით ქართულად რეკონესია. და ჩარჩოები, ესე რომ ვთქვათ, დამსხრია მსოფლიო მასშტაბით და ეს ადამიანები ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მარტო მათი ვთქვათ პორტრეტები და სიმღერები არა გავეცნოთ მათ ისტორიას და მოусმინოთ მათ ინტერვიუებს. ანუ როგორ მიაღწიე ეს იმას? ძალიან ბევრი სიბრძნე. რასაც წარმოადგენენ დღეს. მიმი, შენი სამომავლო გეგმები რა არის? მე ჩამოხვედი საქართველოში, ნუ 11 თვეა, მაგრამ აპირებ ცოტა ხნით დარჩენას, ცოტა დიდი ხნით დარჩენას თუ რაღაცა. არის სხვათა შორის რამდენიმე დღეში მივემგზავრები უკან ნიუ-იორკში. ჩემი მისია ამ წლისთვის მე მგონი შევასრულე უკვე საქართველოში. და ჩემი მომავალი გეგმები არის, რომ გავაგრძელო, ნუ ეს ექსიბიცია მიდის ნიუ-იორკში და იქ წარდგება ალბათ ზაფხულის ბოლოს. და გავაგრძელოთ მე მუშაობას ჩემ ბრენდზე ადასტრაზე, რომელზეც მუშაობა დაიწყო საქართველოში და ესე რომ ვთქვათ, ახლად შობილი ბრენდია. და ჯერ ისევ ცდების პროცესში ვართ. გაყიდვაში არ არის ბრენდი ჯერ, მაგრამ ამ ბრენდზე და ჩემს მხატვრულ შემოქმედებაზე ძალიან ბევრს მუშაობ და ჩართული ვარ. ამ ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებ. დარწმუნებული ვარ, ექსკლუზივებს მხოლოდ GDS მისცემ, როდესაც ადასტრა ძალიან ცნობილი გახდება მსოფლიო მასშტაბით. დიდი მადლობა, მიმი, მოკლედ წარმატებას გისურვებ და
აბა შენიცი რა. დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავი ჩვენი სტუმარი. კარგი, ჩვენი გადაცემა მოკლედ დასასრულს მიუახლოთ და ლამისა უკვე დასრულდა, აი ორ სიტყვასაც ვითმით და დასრულდა. მოკლედ ვიცოდეთ ბედი. და ეს ორი სიტყვა არის კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ დროებით.